Deep State ვინ არის თქვენი აზრით, ვისაც გველაპარაკება ქართული ოცნება? არავინ არ არის. არ არსებობს? არ გჯერათ რომ არსებობს? არა. შეიძლება თვითონ მოგონებულიც იყოს, შეიძლება ისეთი რამე იყოს, ჯერ რო არ ამბობენ, თვითონ რო იციან და სხვას რო არ ეუბნებიან, მსგავსი რაღაცაც შეიძლება იყოს, ზუსტად ვერ გეტყვით მაგას. ბოდიში, თქვენი მოსაზრებით, ვინ არის Deep State-ი, ვისაც გველაპარაკება ქართული ოცნება ხშირად? რა ვიცი მე მაგდენი არ ვარ. იგენი არასწორად იქცევენ. არჩევნები ხომ ჩატარდა, წესიერად ჩატარდა 3000 ევროპელი იყო დაკვირვებად. და როგორ გაყალბდა? ამბობენ იგინი რომ ყველაფერი ჩატარდა ნორმალურად. არა, ეგ არ ვთქვი, ზეუთო აკვირდებოდა არჩევნებს, როგორც არის ყველაზე დიდი საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაცია და დაწერა შავი თეთრზე, რომ ეს იყო პრობლემური არჩევნები და ამ არჩევნებზე აღარ მოიწვიეს ზეუთო. სად წეიკითხე მაგი რომ ზეუთოს ეგ უწერია დასკვნაში, როგორ არის. ვინც აქ იყო 3000 კაცი გამოუშვა ევროპამ და ჩატარდა ნორმალურად. არ უთხრა მსგავსი რამე ეუთოს. არასწორად იქცევით თქვენ. თქვენ თუ უსმენთ პროპაგანდისტულ მედიას, რომელიც მუდმივად ვის იტყუება უსმინო, ვის მხეცები იყვენ ნაციონალები.